5 წამი. ყურადღება, წინ. წავიდა. მით. მოვიდა მეორე, არა ნინო. მით, გატი, მიგეშინე, მით. მოემზადე. რატო ყურადღება, წავიდა. წინ, მით. დავა. მოვიდა ლუკა. ეგ არის. ეხლა მე წავედი. მე ხო გავი მერე და დაიწყებ. აი, აი არ გადა. შეჯიბრებაზე, ეს იყო პირველი შეჯიბრება მცხეთის მუნიციპალიტეტის მოსწავლეთა პირველობა საგრატკეცილო ველოსპორტში. ესე ორი გოგონა მონაწილეობდა ჩემ შეჯიბრებაზე და ორივე მათგანი დავაჯილდო საპატიო ტიტულით, თამთა დარეულაშვილი, ქალბატონი ელენე გადასცემს მათ პირველი ადგილის დაკავებისთვის ლაშა ამირიძე ჯილდოვდება. ჩემპიონი გახდა ბექა ბურაშვილი. ო, პატარა. საპატიო ლოცა. ეხლა მოამზადე და ამოვა, დავალებთ მაგას. რაც შეეხება ჯგუფურ ბოლას, უფრო საინტერესო იყო რამე თუ ყველამ უყურებდით ვინ როგორ პოზიციაზე იყო, რანაირად წარმართა რბოლა ლაშას ჩემი მივეცი, რომ თავის დროზე ვერ შეარჩია პოზიცია და ამიტომ ჩამორჩა ჯგუფს და მერე ბევრი იწვალა, მაგრამ მაინც კარგია რომ მაინც ახლოს მივიდა და მესამე ადგილი დაიკავა. მესამე ადგილისთვის ჯილდოვდება ბატონი თამაზ ჯავახიშვილი გააჯილდოებს. რა თქმა უნდა, უკეთესი და უკეთესი დაჯილდოებები იქნება. ეს შრომა დაუფასდა ბავშვს და 20 წლის ასაკში ამხელა წარმატებას მიაღწია..